გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის დედა პრეზიდენტის რეზიდენციასთან იმყოფება და მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრას ითხოვს რეზიდენციასთან დაღუპულის დედა და გვიან ღამით მივიდნენ, თუმცა ისინი სამუშაო საათების დასრულების გამო რეზიდენციაში არ შეუშვეს. ბადრი ტაბიძე 29 მარტს ზუგდიდის საავადმყოფოში გარდაიცვალა. სახელმწიფო ექსპერტიზის დასკვნის მიუხედავად გარდაცვლილის დედა დარწმუნებულია, რომ შვილი მოუკლეს. რეზიდენციასთან ჩემი კოლეგა თამუნა ილურიძე იმყოფება და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თამუნა, მოგესალმებით და გისმენთ. კეთო გაბელიამ ამდრომდე ვერ მოახერხა ავლაბრის რეზიდენციაში შესვლა დილით. მას დაცვის თანამშრომლებმა განუცხადეს, რომ შაბათი არასამუშაო დღეა, შესაბამისად მას ვერ მიიღებდა ვერცერთი პასუხისმგებელი პირი. ამიტომ კეთო გადელიას მოუწევს ორ შაბათამდე მოწდა, თუმცა თავად ამბობს, რომ ზადარის დაიცადოს იმდრომდე, ვიდრე პრეზიდენტს პირადად არ შეხვდება. მე იმედით მოვდიოდი, რომ რეზიდენციამდე თუ მივაღწევდი და მანამდე თუ არ მოკვდებოდი, პრეზიდენტი მიმიღებდა. უკვე ჩვენ რომ მოვედით, გუშინ პარასკევი იყო და 12 საათი იყო და სამუშაოების საათები არ არისო და ხვალო შაბათია უმარაო, მაინც იმუშავებს, ვინმე მაინც მიგიღებსო და დღესეც შაბათი არავინ არ ჩანს. რო შევეკითხე დაცვას, მითხრა რომ შაბათი და კვირაა და ორ შაბათამდე ვერავინ ვერ გაცემს და ორ შაბათი კი არა, ხუთი ორ შაბათი რო იყოს, მე აქედან ფეხს მომწველი არავარ. თუ მოადგილეს არ მინდა, მე მინდა პირდაპირ პრეზიდენტს რომ მოუყვეჩები შვილის ამბავი. კეთბადელია ქალიშვილთან ერთად ზუგდიდიდან 6 აგვისტოს წამოვიდა ზუგდიდიდან, ისინი თბილისამდე ფეხით ჩამოვიდნენ და ამ ფორმით მათი შვილის გარდაცვალების გამოძიების დადგენა მოითხოვეს. გუშინ დაცვის წევრები მათ დაპირდნენ, რომ მიიღებდნენ პასუხისმგებელი პირი ავლაბრის რეზიდენციაში, მათ დღეს დილით მიიღებდა, თუმცა უშედეგოდ. ოზდარვა მაის დაიწყე ფეხისვლა დამაბრუნოს პროკურატურამ. ქუთაისის პროკურატურა ორი თვე მომეცითო. ორი თვე ვაცალი შვილო, არაფერი არ შედეგი. ერთი შანსი დამჩენია, რომ ჩვენ პრეზიდენტს მოუყვე ჩემი ამბავი. და ნახოთ აბა პრეზიდენტი, მე იმედი მაქვს პრეზიდენტი რომ გამიხსნით ჩემი შვილს ამ და გთხოვ. ოსტა 4 წლის ბადრი ტაბიძის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ოჯახის წევრებს საკუთარი ვერსია აქვთ. ისინი ფიქრობენ, რომ გარდაცვალების საქმეში სამართალდამცავები ფიგურირებენ, გამოძიება კი შეგნებულად ჭიანურდება და მათი ვინაობის გადაფარვას ცდილობს. სწორედ ამ გზით ზუგდიდიდან ფეხით ჩამოსვლით გააპროტესტეს და მოითხოვეს ბადრი ტაბიძის ოჯახის წევრებმა გამოძიების ობიექტურად ჩატარება. კეთო გადელია და ასევე მისი ქალიშვილი ამბობენ, რომ დარწმუნებულები არიან, რომ პრეზიდენტმა მათი ოჯახის ამბავი არიცის წინააღმდეგ შემთხვევაში ის დროულად მიიღებდა მათ. მადლობა თამუნა, ეს თამუნა ილურიძე იყო.